სია, უთხარი სია, გამარჯობა. გადმობრძანდით. ეს ჩემი სოფლის გზებია, ეს ჩემი სოფლის მთებია, ორა კარგია, ერთი, ორი, სამი, ერთი, ორი, და საქანე ვადრიალებ, და მიანს და მზიანს რომ დავედარები, სათამაშოდ მიძლევენ მძვანე ჯალები. ძრავს და ლელეს რომ მოიცა გადუქანო. ეს გინდა? ერთი, ორი, სამი, თურმე როგორ მომნატრებია, ეს ჩემი სოფლის გზებია, ეს ჩემი სოფლის მთებია, ორა კარგია, ერთი, ორი, სამი. მოუკესენე მაური აქ. და საქანე ვადრიალებ და აქ თბილად. დაჯი გინდა? გამომექცა ეს ქალბატონი და ახლა დავაბრუნებ. გარეთ გამოვედით და გამოვიტანეთ ჩვენი კრუასანები, ყავასაც მოგვიტანენ. დაუძახე მამა. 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 კაი, თიფს დაგიტოვებთ. ჩვენ ფეხზე დგახარ? დაჯი კესანე. წავა. და შაქარი არა აქვს? ე, ის მაურია. ახლა უნდა შევიდეთ აი ამ ბაზარში. ლეჰელმარკტი ქვია, რომელიც არის ღირსშესანიშნაობა ერთ-ერთი ბუდაპეშტის. ამჯერად შევალ მთავარი შესასვლელიდან. საყვარელი კაფესავით არის გარეთ მოწყობილი. მაგრამ მე ყოველთვის არ მაქვს დრო. უი, აქედან შევალ საერთოდ? მგონი ვერა. მოდი აქედან შევიდეთ. The bright blessed day, dark sacred night, and I think to myself, პაპრიკების ადგილი. What a wonderful world. და მჟავე. ძალიან მიყვართ. მეორე სართულზე სიმართლე რომ ვთქვა, არ ვარ საერთოდ ნამყოფი. და დღეს ავიღე რაღაც ნებას. ესეთი ჩვეულებრივი ბაზარია. იყიდება ხილგოსტანეული, ხორცი. ასევე არის ბარი, სადაც შეგიძლია დალიო ლუდი. ნახეთ უკვავე ყვავილები. და ძალიან კაი სცენია. I watch them grow. They learn much more than I never knew. And I think to myself. ჩემი საყვარელი ბოსტნეულის სახელის მაღაზია. ძალიან ლამაზად აქვს ხოლმე დალაგებული ყველაფერი. მაგრამ ყველაზე ძვირიანი ეს არის. კი, გოგრა. I think to myself, what a wonderful. ესეც ხორცეული, ფრეში. ეხლა. ვეძებ ლიფტს, რომელიც სადღაც დავინახე და მივაგნო, რომ ავიდე ზემითაც ვნახო რა ხდება. მივაგენი ლიფტს. მედია მუშაობს. რა წელია ეხლა რა გავიგო აქ? აღმოჩნდა, რომ არ მუშაობს ლიფტი, გაფუჭებული იყო, ერთმა ქალმა მითხრა. ხო და გამოვედი. ეხლა წავიდეთ Lidl-ში, იმიტომ რომ აქ ვერაფერი ვერ ვიყიდე, ქეში ჭირდება ამ მარკეტში, რომ იყიდო რამე. ხო და წავიდეთ ეხლა Lidl-ში. ეს ბებია ეფერება კესანეს, ჩაეძინა ქალბატონს გზაში. რეალურად Lidl-ში ბევრი არაფერი მინდა, სავარაუდოდ ავიღებ ცოტა ოდენ ხორცს და დესერტისთვის რაიმე ინგრედიენტებს. ჰელოუინის რაღაცეებია. ეხლა პირდაპირ მივდივართ ჩემ საყვარელ თაროზე, იმიტომ რომ აქ არის განსაკუთრებული რაღაცეები და სასოსნოები და მინდა რომ მოვძებნო რა არის ახალი. ეს ფუნთუშების თარო ალბათ ყველას უყვარს, პურები და ავიღებ ალბათ აი ამ დონატებს და შოკოლადის და აი ეს შევიძინე რაღაცეები და ჩემი აზრით აი ეს ძალიან კაი გამოგონებაა. კალიას ზეტლებს რაც აქვს. ესე არ მიჭირავს არაფერი, კესანეს ჩანთაც ჩამოკიდებული მაქვს და ხელები თავისუფალი მაქვს მოკლედ და ძალიან კაია. ეხლა საით წავიდეთ? Heaven, I'm in heaven, and my heart beats so that I can hardly speak, and I seem to find the happiness I see when we're out together. მოკლედ, ყველა ქუჩა არის ძალიან ლამაზი. ბოლოს რა სილამაზე არის ეს კორპუსები. ხო და ამ ქუჩაზე არის ესეთი პატარა კაფე. ძალიან საყვარელი ეზოსავით არის და თქვენ შევიდეთ და ჩაი დავლიოთ, იმიტომ რომ რაღაცნაირი შემოდგომა ზამთრის სუსხი არის და გავთბებით. ესეთი ჰელოუინის დეკორაციებია. ძალიან ლამაზად არის მორთული. და ყველა მაღაზიაში, სადაც არ უნდა შეხვიდე, ყველგან ჰელოუინს აღნიშნავენ. მგონი არ მუშაობენ. და მომიწევს დაკეტილები არ არიან, ამიტომ შევკვეთე ჩაი და ეხლა დავჯდები ამ ლამაზ ადგილზე. ჩემი ჩაიც მოვიდა. მოკლედ, გამარჯობა, მე ვარ ანა. ვცხოვრობ ჩემს მეუღლესთან და პატარასთან ერთად ბუდაპეშტში და გადავწყვიტე, რომ საინტერესო მომენტები, უბრალოდ ყოველდღიური ცხოვრება და მოგზაურობა გაგიზიაროთ და ჩავწერო ვიდეოები, რამდენადაც შევძლებ. იმედია მოგეწონებათ ჩემი ვიდეოები, მე ყოველ შემთხვევაში ყველანაირად ვეცდები. ერთ-ერთი ჰობი ჩემი ყოველთვის იყო გადაღება და კესანემ გაიღვიძა მგონი. ხო, და მინდა რომ მოვასწრო და ძალიან მიყვარს cinematic, ანუ ფილმებში როგორც იღებენ, მოკლედ აი კადრები ძალიან მიყვარს, გადასვლა და ასე შემდეგ, მოკლედ მინდა რომ ვეცადო და ყველანაირად გავაკეთო, თან კესანეს ვუყურებ ძალი თვალით, რომ არ გაიღვიძოს. და მინდა რომ მაქსიმალურად გამოვიყენო ეს დრო, სანამ აქ ვარ, რომ და კესანი სანამ ძიმებს ხოლმე, რომ განვითარდე ამ სფეროში, გარდა ჩემი სხვა ჰობებისა და პროფესიისა, ხარი დამიჭირეთ და ვეცდები ყველანაირად, რომ კარგი ვიდეო მასალა მოგაწოდოთ. ახლა დავისხათ ჩაი. ჩემი ჩაი არ ჩანს. ჯერ წყალი. დავისხათ. მე ჩაი დიდად არ მიყვარდა, ბავშვობაში ძალიან ვსვავდი ხოლმე. ხო და ბოლო დროს ძალიან შემიყვარდა, ეს არის ხილის ჩაი. აუ, რა კაი სუნია აქვს. ხო. მოკლედ, გაიღვიძა ქალბატონმა და აღარ მაცდის არაფერს. ჩემს საუბრებს გადავდებ, უფრო დავხვეწე, ისეთ რაც მინდოდა და შემდეგად ვიზიარებთ უფრო მწყერად და მსმიდად. ახლა კი მივირთმევ ჩაის. მოკლედ, ორ ყლუპიანი ჩაის დალევის შემდეგ წამოვიდით. Dancing cheek to cheek.